Ცოცხალი ისტორია, ნაწილი მეექვსე. ეპიზოდის შინაარსი. პირველობის სენი იგავად ნათქვამი. როგორი უნდა იყოს ნამდვილი სპეციალისტი? ქართველების აჯანყება. ვინ გამოეცხადა სტალინს ქუთაისის ციხეზე? სტალინმა ჩიბუხი დატენა, წამი ჩეხომდა და საუბარი განაგრძო უკვე 7 კილოთი. აუცილებლად ექიმი არ უნდა იყო, რომ კაც გაუგოდა გაგებამ კი შესაძლებელია ექიმზე უკეთ უმკურნალოს. თბილისის რევოლუციურ ორგანიზაციაში ყავდა ერთი კარგი ორატორი. ამხანაგიც კარგი იყო, გიორგის ფსევდონიმით მუშაობდა ჩვენთან. და აი მოგვივიდა ცნობა, რომ გიორგი ძველ ამხანართაგან აღარავის ეკარება. არავითარ მონაწილეობას არ ღებულობს ორგანიზაციის მუშაობაში. ის კი არადა ქუჩაში შეხვედრისას თვას გვარიდებს და გაგვირბისო. ბევრს ეგონა ჭუიდან შეიშალავდა მიანებეს თავი. ერთ დღეს ვერის ხიძე რომ უნდა გავსულიყავი, შორიდან მოვლანდე და უდარაჯდი და რომ მომიახლოდა უცებ ვეცი მკლავები მაგრად შემოხვიე, შევანჯღრიე, სად დაიკარგე შეღმერთ ძაღლო მეთქი და თვალებში ჩავაცხედდი. თან მისი ნახვით გახარებულმა გავუღიმე. იმან კი წამოიყვირა, ნუ მიღიმი და თვალებში ნუ მონშტერები ხარო და სახე მომარიდა. რა მოგივიდა ბიჭო, ამის თქმაღა მოვასწარი, რომ ხელიდან გამისკლდა და გაქუსლა. მართლა უფრენია, მართლა ავად გამხდარა, მაგრამ მაინც რა ეცგერა ასეთი, გავიფიქრე და შემენანა. კარგი ბიჭი იყო. ორიოდე თვე თუ იყო გასული იმ შეხვედრის შემდეგ, რომ მისგან წერილი მივიღე მთელი ორგანიზაციის სახელზე. წერდა: მე რა უფლება მაქვს თქვენს გვერდით ვიყო, ნუ გაგიკვირდებათ ჩემი საქციელი. თქვენი დასანახი პირი აღარა მაქვს. ალბათ გახსოვთ რა ერთგულიც ვიყავი თქვენი და მუშათა კლასის. თქვენ ასე მიცნობდით, მაგრამ ის კი აღარ იცოდით, თუ რატომ მუშაობდი გადამეტებულის თავდადებით. პირველობა მინდოდა. მინდოდა მაინც და მაინც ყველაზე პირველი და გამოჩენილი ყოფილიყავი. ასეთმა სურვილმა დამაბრმავა და ცოდვაც გადამყარა. სუ ყველა გაგეცით. ასე მეკონა ყველას, თუ დაგიჭერდნენ პირველი რევოლუციონერი, მე დავრჩებოდი საქართველოში. მაშინ ასე აშკარად ვერ ვაფასებდი ჩემს ზრახვებსა და საქციელს. არ ვუმხელდი საკუთარ თავს ამ სისაძაგლეს. ახლა კი კიდევაც მიხვდი და კიდევაც შევაფასე. იმასაც მიხვდი, როგორ მოვტყუდი და რა უსუსური ყოფილვარ. ჩემი თავი მეზიზღება. თითოეულ თქვენთაგან შორიდან დანახვაც კი მზარავს. იმის ღონეც არ ამქონია თავი მოვიკლა. აი ახლა ყველაფერი რომ შეგატყობინეთ, ჩემი ცოდვილი თავის ამბავი რომ გაგინხილეთ, ცოტა შვებით ამოვისუნთქე. აწი ჩემს კვალს ნუღარ ეძებთ. ჩემს სახელს და გვარს აღარსად გადაეყრებით. სოფელში წავალ, გავგლეხდები ჩემი წინაპრებივით, შევეცდები გადავსხვაფელი და გავქრე ხალხში. გიორგი. აი რა ავადმყოფობა შეყრუდა იმ უბედურს. პირველობის სენი. ამ სენმა სიგიჟემდე მიიყვანა. სინდისმა კი უსახელოდ გაქრობა მიუსაჯა. კარიერისტი ყოფილა, მოკლედ მოუწრამი ხელი ტიტვინიძემ. დანარჩენები ვდუმდით. სტალინის მონაყოლმა, ამ იგავად თქმულმა ამბავმა, არათუ დამაფიქრა და გული დამიმძიმა, შემაკრთო კიდეც. არა ჩემომიხელ, კარიერისტ სინდისი ვინ მისცა? ამ დროს სტალინის წინაშე ისევ ის გენერალ მაიორი გამოცხადდა და მოახსენა. ამხანაგო სტალინ, ამხანაგმა საშა ეგნატაშვილმა ცირე ნობათი გამოგიგზავნათ. თვითონ სად არის? თვითონ წყალტუბოში გაემგზავრა. სწორედ დროზე მოგვისწრო. უთხარით ყველაფერი სუფრას დაუმატონ და ჩვენც ახლავე დავსხდებით სადილად. ჩვენ უკვე სუფრას უსხედით, როდესაც თეთრ ხალათიანმა გოგონამ ცოცხალი, გორული მახობელა პური, ნაზუქები, ხიდისთავური ყურძენი, საპობი ატმები შემოიტანა. აბა ვინ გამოიცნობს ამ თევზს რა ქვია? თქვა სტალინმა. მურწა გახლავთ, უპასუხე პირველმა. არა, მურწაზე არ გითხარი. აი მის გვერდით რომ დევს, იმას რა ქვიან? ვაიმე, თევზს თავი მოჭრილი აქვს, რა უპასუხო? საიდან გავიგო რა ჯიშისა? თავისი ტანითა და ფერით კი ჭანარს და კაპუეტს გავს. მაინცა ვთქვი, ეგა ჭანარი უნდა იყოს. შენ რა სიტყვი პეტა? რატი კი აკაკიმ თქვა ჭანარი უნდა იყოს? შენა მიხეილ? ტიტვინიძეს მიმართა.
ეგა ჩაფიქრდა, ეგ კაპუეტია. მე უკვე ვიცი, რომ ეს თევზი არც ჭანარია და არც კაპუეტი, მისი სახელი ენის წვერზე მიტრიალებს. შენ თვითონა ხარ კაპუეტი, შენ რა გითხარი? მას ვერც ერთმა ვერ გამოიცანით არა? დამცინავად ჩაიღიმილა და უკვე თვითონ უნდა ეთქვა, რომ უცებ დავასწარი. ამას ხომ ლიახვის ლურჯას ეძახიან, პატივცემოლო იოსებ. განსაკუთრებით შემოდგომაზე ისეთი გემოსია, კალმას არ ჩამოუვარდება. მან შემომხედა გაბრწყინებული თვალებით. შე გამჩენ ძაღლო, რა ყველაფერი იცი? მიუბრუნდა კანდიც და პეტრე შარიას. ამ გურულმა, როგორიცით ქართლის ამბები ამ ქართლებზე კარგად, მერე კიდევ კახურ სიმღერებს როგორ მღერის, აზერბაიჯანულის მსგავსი ჰანგებით გაგვივია, ეგ საიდან ყველაფერი? მაგ ამხანაგო სტალინ ჯერ ერთი იმერლების გიბრიდია, გაქუთაისელებული ვასაძია წარმაშობით. მერე კიდევ სვანური სისხლიც ურევია, გონი მეგრულიც და 19 წლიდან კიდევ აღმოსავლეთ საქართველოში ცხოვრობს და ეს ჩვენი პატარა მიწა წყალი ფეხით აქვს დავლილი. ოჩაღი ბიჭი ყოფილა. რას იზამ? აი დაირია კუთხური გემო და წესი საქართველოში. ხედავ, ამხანაგი გრიგოლი იმერელი კაცია და ეს ორი დღე სულ გურჯანს ეტანება. იხუმრა სოსო ცერაძე. გალაღდა სუფრა. გემო მიეცა პურის ჩამასაც და სადღეგრძელოებით გახალისდა. ეს იყო ნამდვილი ქართული მსჯელობის და სჯაბაასის, ურთიერთ პატივისცემისა და მოლხენის სუფრები მთელი ამ ორი დღის მანძილზე. აი კაცო, მახობელა პურიო. მახობელას ეს ჩვენი სპეციალისტები სარეველას ეძახიან არა? ირონიით თქვა. დიახ, სარეველას მივუგე. ჩემის აზრით ეგ სარეველა კი არ არის, ეგ დიდი სასარგებლო რამ არის. ამ ბალახის კაკლები ჯამთელობისთვის დიდად სასარგებლო ცილებია. მერე კიდე მახობელა პური ერთი კვირაც რომ გააჩერო, ისევ ისეთი რბილი გემრიელი დარჩება. გლეხი ტყეში სამუშაოდ ან მარილის მოსატანად რომ წავიდოდა, მაშინ უცხობდნენ მახობელა პურს და ატანდნენ. უშე ჭამანდოდაც გემრიელად იჭმევა ეს პური, აბა გასინჯეთ და რამდენიმე ნატეხი ჩამოგვირიგა. მართლა გემრიელი ყოფილა, უყველოდაც კარგად შეიჭმევა, თქვა ამხანაგმა პეტრე შარიამ. მუშკივით რბილი მახობელა მადიანად გადადიოდა ფელში და ყველა იმ პურზე უფრო გვიამა, რომლებიც სუფრაზე იდო. გლეხი ამ პურს არ დაგანებებდა, არც უნდა დაგანებოთ. მან კარგად იცის იმ აგრონომებზე და სპეციალისტებზე კარგად, რომ მახობელა გემრიელიცა და განსაკუთრებულ ძალას აძლევს. ან კი რატომ უნდა მოსპოს? ამხანაგმა კანდი ჩარკვიანმა უპასუხა, რომ უკვე მიღებული ჰქონდა ზომები იმისთვის, რომ მახობელა არ განადგურებულიყო. რაზედაც სტალინმა უპასუხა: კარგად აქ მოქცეულ ხართო. ან კიდევ აი ეს საპობი ატამი. მიუშვით თავის ნებაზე სპეციალისტები და კინაღამ არ გადააშენეს, ამაზედაც უკვე მიღებული გვაქვს სათანადო ზომებიო, უპასუხა კანდიდ ჩარკვიანმა და დაზძინა: მაინც გორულ ატამს სხვა ატამი ვერ სჯობია და ყოველგვარ ზომებს ღებულობთ გორის რაიონში ატმის ჯიშების შესანარჩუნებლად, გასამაგრებლად და გასაფართოებლად. სპეციალისტებს ამხანაგებო, ერთი მხრივ თქვენ უნდა ადევნოთ თვალყური და მეორე მხრივ თვითონ უნდა დაუგდონ ყური გლეხის სიტყვას. გლეხზე კარგად მიწა და მისი მოსავალი არავინ იცის. სპეციალისტებიც არიან და სპეციალისტებიც. ჩვენ ისინი უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან. ის სპეციალისტი, რომელიც მხოლოდ წიგნიდან ამოდის, დიდი ნდობის ღირსი არ არის. პრაქტიკულ საქმეში თეორეტიკო სპეციალისტებს ყოველთვის კრიტიკული თვალით უნდა შევხედოთ. თორემ რა გამოვიდა? ეგრეთ წოდებული სპეციალისტები ამ რამოდენიმე წლის წინათ, ომამდე 30-იანი წლების დასაწყისში ამტკიცებდნენ, რომ ტრაქტორი ჩვენი სოფლებისთვის არ ივარგებსო და ათასგვარი დებულებები მოჰყავდათ ამ აბსურდის დასამტკიცებლად. მაგრამ ხომ გამოირკვა ის სპეციალისტები, ვინც ბრძანდებოდნენ თურმე რიკოსა და ბუხარინს უჭერდნენ მხარს და ჩვენი სოფლის მეურნეობის წინსვლის შეფერხებას ცდილობდნენ. ასეთ სპეციალისტები ჩვენ დავსაჯეთ და სამართლიანადაც დავსაჯეთ. მერე ინანიებდნენ ცოდვებს, არ ვიცოდით, ვერ ვითვალისწინებით ჩვენი ქვეყნის შესაძლებლობებსო. მე კი ვუპასუხე, თქვენ არათუ არ იცოდით თქვენი ქვეყანა, არც კი ყვარდათ მეთქი იგი. ისინი კლასობრივი მტრები იყვნენ და არა სპეციალისტები, ჩაუთო სიტყვა პეტრე შარიამ. რა თქმა უნდა, მაგრამ სპეციალისტის სახელი და დიპლომი კი ჰქონდათ.
თორემ ნამდვილი სპეციალისტი, საქმის მცოდნე და ქვეყნის მოყვარული არც გახდება კლასობრივი მტერი. მე იმას გეუბნებით ახლად კურს დამთავრებულ სპეციალისტებს, რა ეკარგებათ თავიანთი ექსპერიმენტებისგან? არაფერი. ისევ და ისევ გლეხობა, ხალხი კარგავს, შეერი რჩება. ამიტომაც თუ გვინდა კარგი სპეციალისტები ყავდეს, უმაღლესი კურსების დამთავრების შემდეგ რამდენიმე წლის განმავლობაში გლეხს გვერდით უნდა მიუჯინოთ, მის გვერდით ამუშაოთ, რათა გამოცდილება და პრაქტიკული ცოდნა მიიღოს და მერე თავის მხრივ მიაწოდოს სოფელს, სოფლის მეურნეობას, იმავ გლეხს თავისი თეორიული ჭეშმარიტებები და გამოსცადოს ისინი პრაქტიკას. რაიმე ახლად აღმოცენებული უცნობის საკითხი პრაქტიკისა და თეორიული ცოდნის ერთობლივი გამოყენებით გადაწყვიტოს. ზუსტად ისე, როგორც ეს ქარხნებში და საწარმოებში გვაქვს წესად მიღებული. სოფლის მეურნეობაც ასე უნდა აეწყოს. თუ სპეციალისტს ამ გზით ნამდვილ კაცად გახდომა არ უნდა, ჯანდაბამდის ქონია გზა. საუბრის თემა შეიცვალა. თავისი პატაწინა ვერცხლის სასმისით თვითონ სტალინი თამადობს. თითოეული ჩვენგანი სადრეგრძელოს სვანს, ხალისობს, ლაღობს. ჩვენ ყოველნაირად ვცდილობთ გადაჭარბებული ზრდილობითა და ოფიციალური მიმართვებით თავი არ მოვაბეზროთ. ხარი აუბად მისი ახლებურა თბილი და სადა საუბრის კილოს. ამხანაგი პეტრე შარია კახელებზე ჩამოაგდებს სიტყვას. მოგეხსენებათ, საქართველოში განსაკუთრებით კახელები ყავს პატივისცემაში. ადაბაბიდან მათაც ირსეულად პატივში უყვართ ყოფნა და გვაინტერესებს კახეთში თუ ყოფილხართ. სამწუხაროდ არ ყოფილვარ. რამდენჯერ არ მოვინდომე ისე მოეწყო საქმეები, რომ ვერ მოხდი კახეთში. იმერეთშიც 1905 წლის შემდეგ არ ყოფილვარ. და 1905 წლიდან კი უმთავრესად ბაქოში ვიმყოფებოდი. აქ გაიმართა ჩვენი ხალხისთვის უკვე ჩვეულებაში გაზა ზრდილი ხუმრობები კახელებზე, ქართლელებზე, იმერლებზე, რაჭველებზე. ერთი ფაქტი გაიხსენა თავისი ცხოვრებიდან. ამხანაგმა სტალინმა შემდეგი გვიამბო: თავისებური ხალხია ქართლელებიც. ქართლის ორგანიზაციას ვეუბნებოდი, რომ 1905 წლის დასაწყისში მოეწყო აჯანყება და აი რუსეთის ხალხთან ერთად მის პარალელურად აჯანყდა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ხალხი. დაიწყო გამოსვლები გურიაში, რესპუბლიკაც კი დაარსეს რამდენიმე კვირით, ჩაიცინა სტალინმა. დამარცხდა მოსკოვის აჯანყებაც, ამიერკავკასიისაც და უკვე საშინელი რეაქცია გამეფდა. უკვე ღრმად იატაკ ქვეშ მივძვრებით. 1906 წელია. რეაქცია მძვინვარებს და ამ დროს ქართლის კომიტეტიდან მოდიან ჩემთან და მეუბნებიან: ავჯანყდითო. რა დროს აჯანყებაა, თქვე დალოცვილი შვილებო, ვერ ახედავთ რა ამბავია. ვინ გითხრათ აჯანყდითო, წამოვიღვიძე. წყენით მომიგეს, აჯანყდით. ახლა კი 1906 წელი იწურება. მერე მოფიქრება, მომზადება, გააზრება, ხომ უნდაო? აი ასე, ქართლეს ნელა თუ დაძრავ ადგილიდან. ძიმენ ძიმედ იცის რეაგირება, ძიმენ ძიმედ თუ აყვება. შემდეგ იმ ამხანაგებს ქართლის კომიტეტიდან მოსკოვში, ბუტირის ციხეში შევხდი ბორკილებ გაყრილებს. გამარჯობათ, გაგიმარჯოთ, როგორ ახარ შევეკითხე და ვიფიქრე, სამდურავ სიტყვებს მეტყვიან. მე გადამაბრალებენ ციხეში ჩავარდნას, თქვენც არ მომიგდეთ. დინჯადვე მიპასუხეს: არა გვიშავს რაო, საიდიკრეს თავი, ციმბირში გვიპირებენო. მერე როგორ არის საქმე, ძალიან გიჭირთ, გაჭირვებით კი გვიჭირს, მაგრამ გაუძლებთო. მოკლედ მიპასუხეს და არც ერთი სიტყვა ჩივილისა, იმათგან არ გამიგონია, პირიქით აქეთ გამანხნევეს, თავს გაუფრთხილდიო. ჩვენ შენთანა ვართო, აი თუ გამოყვა ქართლი და ქართლელი, ბოლომდე შენთან იქნება, უსიტყვოდ აიტანს გაჭირვებას, მაგრამ ძიმედ თუ გამოქვება. იმერლები სხვა ხალხია. ქუთაისის ციხეში ვზივარ. დასავლეთ საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან თავი შეგვაყრევინეს ციხეში, ზოგს რევოლუციონერსა და ზოგს ფირალს. ცველების გარდა დაცვის უზრუნველყოფას, მეფის მთავრობის ბრძანებით ჯარის ერთი ასეული თუ ოცეული ემსახურებოდა ოფიცრებიანად. ამ ოფიცრებს არაფერი ესაქმებოდათ პატიმრებთან და არც უფლება ჰქონდათ ციხის ადმინისტრაციის გარეშე რაიმე დამოკიდებულება დაემყარებინათ მათთან. მაგრამ ერთ დღეს ამხანაგები მეუბნებიან: ვიღაც ოფიცერი ჩვენთან დაახლოებას ცდილობს და თან იმის ძიებაშია,
თქვენი მოძღვარი და მოთავე ვინ არისო? ალბათ ვიღაც ჯაშუშია და გაიწვერა და არაფერი ვუთხარით შენზეო. მე გავიფიქრე. დაპატიმრებული ვარ. ჩემი საქმე და ამბავი სასამართლოში დაწვრილებით იციან. გადასახლებაც მისჯილი მაქვს და დავინტერესდი, ვინ უნდა ყოფილიყო ის ოფიცერი და რა უნდა სდომოდა ჩემგან. რაში ვჭირდებოდი? უცებ მომიბრუნდა მე და ღიმილით მითხრა. აი, იქვის წავლე გურულო, ხელხვა ვიცადა ხასანბეგურაც და განაგრძო. ჰოდა ვუთხარი ამხანაგებს, მობრძანდეს ის ოფიცერი და მნახოს. მართლაც მეორე დღეს ვიღაც ოფიცერი მოადგა ჩვენს საგანს. მიკითხა: გამოვეცნაურეთ ერთმანეთს, რა გნებავთ მეთქი? ამბობენ განათლებული კაცი ხართ, ქართველი რევოლუციონერების მოთავე და თუ ძმელი არ იქნება, ამიხსენით ერთი თქვენი მოძღვრების მიზანი და უპირატესობაო. ჩემ წინ დგას მშვენიერი ვაჟკაცი, ტანასხლეტილი, იმერელი და სუფთა, დაინტერესებული თვალებით მომჩერებია. დაბრძანდით მეთქი და ვისაუბრეთ. როგორც შემეძლო სრულიად განვუმარტე, რისთვისაც ვიბრძოდით და თან იციც ვიფიქრე. უცნაური კაცია, არაფრად აგდებს ოფიცრობის კარიერას კი არა და საერთოდ თავის ოფიცრობის ჩინსა და პატივს და რევოლუციური იდეები დაინტერესების გამო თავს საფრთხეში იგდებს. საუბარი რომ დავანთავრეთ, მითხრა: იმერეთში დასაჭერი კაცი აღარ მოიძებნებოდა, მერე ეს განათლებული პიროვნება რომ გამოუგზავნიხათ ქართლიდანო? თქვა და თავისებურად მადიანად გაიცინა ამხანაგმა სტალინმა. პარტიის თბილისის კომიტეტმა დამავალა დასავლეთ საქართველოს ორგანიზაციებში გადასვლა და ამიტომ შეგაწუხეთ მეთქი. ოფიცერმა გამომშვიდობებისას ბოდიში მოიხადა შეწუხებისათვის და მთხოვა: თქვენ თუ არ გეწყინებათ, ხვალ ერთ ჩემს ამხანაგსაც გამოვიყოლებ, ისიც ოფიცერია, კარგი ბიჭია და ერთი იმასაც მინდა დაწვრილებით აუხსნათ თქვენი საქმე და მიზანი. მობრძანდით, მობრძანდით. თქვენი მთავრობის წალობით დრო აქ ლომად მაქვს და მეც მეხარია წესიერ ხალხთან საუბარი მეთქი. მართლაც მოვიდნენ მეორე დღეს ის და მისი ამხანაგი და იმ დღესაც კარგა ბლომად ვიმასალაათეთ. ამის შემდეგ ორი დღეც არ გასულა, უკვე ვიფიქრე: გადავავიწყდი იმ კოხტა ოფიცრებს მეთქი, რომ ციხის დერეფნიდან ჩოჩქოლი და კამათი მომესმა. უცებ ჩემი ნაცნობი ოფიცრის ხმაც მომესმა. სული არ დაბერო იცოდე, თორემ დედას გიტირებთო. მერე ზედამხედველის ცურტონის გავიგონე და ჩვენი საკნის კარიც გაიღო. ჩემი ნაცნობი ორი ოფიცერი საჭმელ სანოვაგით და ხილეული დატვირთული უზარმაზარი კალათით შემოვიდნენ. საკანი შუაგულში დადგეს და მითხრეს: ეს ჩვენი მადლობის ნიშნად მიიღეო. კარგი კაცი ჩანხარ და კარგადაც გაგიმარჯოს. ჩვენს, ჩვენი საქართველოსთვის ვზრუნავთ. ახლა ვერაფერს გიშველით, ეს კი მომავალში. ეგებ კიდეც შევხვდეთ ციხეში კი არა ჰაერზე და თუ რამე დაგჭირდა, აი საქმისთვის რაც შეგვეძლება დაგეხმარებითო. მითხრეს და წავიდნენ. ნამდვილი რაინდები იყვნენ სულითაც და შესახედაობითაც. ახლაც ცხადად მახსოვს მათი იერი. სამწუხაროდ გვარები დამავიწყდა. შესაძლებელია შემდეგ ჩვენს წინააღმდეგაც იბრძოდნენ, მაგრამ მაინც კარგი ბიჭები იყვნენ. კიდევ რამდენიმე ხანს რომ მე მოძღვრა მათთვის, ან რაიმე შემთხვევის გამო ჩემთან ერთად რომ ამოეყოთ თავი ციხეში, ნამდვილი თავდადებული რევოლუციონერები დადგებოდნენ. აი თქვენი იმერლებიც როგორები არიან. უცებ ედებათ ალი, გრძნობიარე გული და დაინტერესებული ჭკუა აქვთ. ალი კი უცებ ედებათ, მაგრამ უცებვე იცის იმათმა ალმა ჩაქრობა, ხუმრობით მიუგო კანდით ჩარკვიანო. ეგ ასეც იყოს, ჩაიღიმა სტალინმა, მაგრამ ისიც კარგი თვისებაა, გული უცებ აგენთოს და სკაფად მიიღო გადაწყვეტილება. რევოლუციონერისათვის ეს უთუოდ დიდი თვისებაა.